გამარჯობათ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემას ფაზისის აკადემიის კვლევები. მე გახლავართ გია კვაშილავა, ფაზისის აკადემიის პრეზიდენტი, მათემატიკის დოქტორი, ეკონომიკის დოქტორი, ამ გადაცემის წამყვანი და ავტორი. უკვე 100 გადაცემა იქნა ჩაწერილი ქართულ ტელევიზიაში. ფაქტობრივად ეს არის დიდი საქმე გაკეთებული იმისთვის, რომ ქართველებს ცოდნოდათ ის ძველი ისტორიული ნაწილი, რომელიც საზოგადოებრივად ყველასთვის არ არის მიღებული. მიღებულში გულისხმობთ იმას, რომ ცნობილი ინფორმაციის მოძიება ძვირფასო ტელემაყურებლებო, განსაკუთრებით სამეცნიერო ხაზით, ეს ერთგვარად სირთულეს წარმოადგენს. და ეს სირთულე არის დაკავშირებული იმ სამეცნიერო ორგანიზაციებთან, რომლებშიც ის დოკუმენტაცია ინახება. ყოველ შემთხვევაში, ჩვენ დღეს გვენდა გესაუბროთ ისევე ფაზისის აკადემიის შესახებ. თქვენ წინა გადაცემებში გაგაცანით ემისიოსის სიტყვა და რამდენიმე სხვადასხვა მეცნიერის მოსაზრებები. და ბოლოს ციტატა წავიკითხეთ მარგარეტა ტეტჩერისა, რომელიც თბილისში ბრძანდებოდა და მაშინ წარმოადგინა მის ჯგუფმა, ყოველ შემთხვევაში მას წარუდგინა ფაზისის აკადემიის შესახებ ინფორმაცია და მან საქართველოს ქართველებს გააცნო. ეს ინფორმაცია უკვე თქვენთვის ცნობილია, მაგრამ მეორე საკითხი, რომელიც ძალიან ერთგვარად მნიშვნელოვანია, ფაზისის მდებარეობა. ფაზისის მდებარეობის განსაზღვრა ეს არქეოლოგიაში დიდი პრობლემაა. და ამ საკითხს მჭირდება გადაწყვეტა. მე მინდა გავიხსენო ჰაინრიხ შლიმანი. რატო? ჰაინრიხ შლიმანი ბავშვობიდან ძალიან ღრმად სწავლობდა და შეისწავლა ძველი ბერძნული ლიტერატურა, განსაკუთრებით ჰომეროსის ილიადა და ოდისეა და ის ცხოვრობდა ფაქტობრივად ბიზნესმენი კაცი ამ სამყაროში გულისხმობთ ჰომეროსის მიერ წარმოდგენილი ლიტერატურული ნაწარმოების სამყაროს. აი ეს ადამიანი იმდენად მოიხიბლა ჰომეროსის ლიტერატურული ინფორმაციით, წარმოიდგინა, რომ ეს ყველაფერი დაიჯერა, რომ არის რეალობა. ეს ძალიან დიდ რამეს ნიშნავს საერთოდ ადამიანის მოტივაციის ამაღლებაში. და მან აიღისურა ეს ოცნება, როცა შესაბამისად იშოვა დიდი ფინანსები. მან სოფლიო ისტორიაში ყველაზე მეტი რამ აღმოაჩინა. ის არ იყო პროფესიონალი არქეოლოგი, მაგრამ მან იპოვა ისეთი მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ადგილები, ძველი არქეოლოგიური სასახლეები, ყოველ შემთხვევაში ასე რომ ვთქვათ, ეს არის ტროა, მიკენი, ტერინისი და სხვა მრავალ ადგილას 5 ძირითადი მნიშვნელოვანი ცენტრი გათხარა შლიმანმა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამას იმიტომ გიამბობთ, რომ უკვე 4 წელზე მეტია დაახლოებით მიმოწერა მქონდა ამერიკის არქეოლოგიურ ორგანიზაციასთან. და მე ვითხოვდი შლიმანის პირადი არქივის მიღებას. და ეს თხოვნა შესრულდა დაახლოებით თვენახევრის წინ მივიღებ მთელი მისი არქივი, პირადი არქივი, ასე რომ ვთქვათ, დაახლოებით ეს არის 50,000 გვერდზე მეტი. და ამ ნაშრომებში, ასე რომ წარმოვიდგინოთ, ამ პირად წერილებში, უფრო ეს წერილები შემომავალია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საინტერესო.
ანუ მასთან შემოსული წერილებია ძირითადად. გასული წერილების ნაწილობრივი არის, მაგრამ ძირითადად ეს არის. მაგრამ ხედავ რომ შლიმანს აქვს ძალიან დიდი ცოდნა, როგორც არქეოლოგიაში, ასევე სხვა მიმართულებით ლიტერატურაში. ის რომ ჩვენ გვაჯერებენ რომ თლად არ იყო პროფესიონალი, ესე არ არის. მან შეისწავლა 20 ენა. ძვირფასო, თელემაყურებლებო, 20 ენის სწავლა ეს არ არის მარტივად. იმიტომ ჩანს რომ მან ეს 20 ენა პროფესიონალურად შეისწავლა, იმიტომ რომ წერილებში ჩანს. მის გაგზავნილ წერილებში ბერძნულად, რუსულად, ინგლისური, ფრანგული, გერმანული თავისთავად და სხვა არაბული და სხვა ენები. ამ წერილებს როცა ვათვალიერებდი, ძალიან სასიამოვნო რამ ინფორმაციას მივაგენი. მაგრამ სანამ ამ ინფორმაციაზე გადავალ, მე უნდა გავიხსენო ჩვენი ძვირფასი არქეოლოგები, ქართველი ძვირფასი არქეოლოგები, რომელთა დაფასება კიდევ მეტად არის საჭირო. სად ვართ ჩვენ? სად ვართ ამას გულისხმობ, რომ ჩვენი არქეოლოგია იმხელა დონეზეა ასული დღეს და საერთოდ ქართველი არქეოლოგები ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები ყვავდა და ყვავს. მე ხლა ყველას არ ჩამოვთვლი, მაგრამ ძირითადად მინდა ორ არქეოლოგზე შევჯერდე დღეს. მინდა გავიხსენო ოთარ ლორთქიფანიძე. მისი ნაშრომების ყველა ნაწილი თითქმის მე შესწავლილი მაქვს, ყველა წიგნი. ამ ხრივ მე წარმოდგენა მაქვს სრულად ოთარ ლორთქიფანიძის კვლევით მიმართულებაზე. ფაქტობრივად მისი ნაშრომები ძალიან კარგად დავიმახსოვრე და ერთ ადგილას აღნიშნავს ოთარ ლორთქიფანიძე, საოცარი დიდი მეცნიერი. მე პირადად არ ვიცნობდი და არ მქონია მის საშუალება, მაგრამ წიგნებიდან ვხედავ მის მასშტაბურობას. ოთარ ლორთქიფანიძე წერს ერთ ადგილას, რომ შლიმანმა ოფიციალურად ითხოვა მეფის რუსეთის საიმპერიო არქეოლოგიის კომისიის თავმჯდომარის წინაშე. ზუსტად ეს ციტირება არ არის, მაგრამ ეს უკვე ჩვენ ვიცით და ასეთ დასათაურებას შეიძლება მივცეთ, ასეთ დასათაურება. აქ წერს რომ ოთარ ლორთქიფანიძე რომ შლიმანი ითხოვს ბათუმის ახლობლად გათხრას. თუმცა ეს წერილებში ასეთი რამ არ არის აღნიშნული. სხვა წერილები შეიძლება ქონდათ საკითხული ბატონ შლიმანს შესახებ ბატონ ოთარ ლორთქიფანიძეს. ბატონ ოთარ ლორთქიფანიძის დამსახურება საკმაოდ მაღალია ქართული მეცნიერების, განსაკუთრებით ფაზისის ისტორიისათვის და ვანის მუზეუმი ამის მამტკიცებელია. საოცარი არტეფაქტები ცავსე, ვანის გათხრები დაიწყო უფრო ადრე და ეს ცნობილი ქართველი არქეოლოგები, ქალბატონები და სხვები ბევრი ჩვენთვის ცნობილია და ამას შემდეგშიც გადაცემებშიც ვიტყვით იმას, რომ ძალიან მაღალი დონის არქეოლოგები ყავდა ჩვენ და ამის დაფასება საჭირო. მეორე პიროვნება გახლავთ გელა გამყრელიძე. ძალიან მაღალი დონის არქეოლოგი. მისი ნაშრომები თითქმის რაც შესაძლებელია დაწვრილებით გავეცანი მე. ბატონი გელა თავის ნაშრომში აღნიშნავს სწორედ შლიმანის ამ თხოვნას, ეს ინგლისურად არის დაწერილი ეს ნაშრომი და ბატონი გელა გამოცემს იბერია კოლხეთი იბერიას ასეთ დასახელებით სამეცნიერო ჟურნალს, ძალიან საკმაოდ მაღალი დონისა. მე მინდა ვთქვა, რომ ბატონი ოთარის ხსენება იყოს ცხონება. ბატონ გელას გამყრელიძეს უსურებ ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. მისი წიგნები, მისი შრომები ჩვენ გვაცოცხლებს და გვაძლევს ძალას, რომ ქართული მეცნიერება კიდევ გამტკიცდება. და ეს არის დიდი ემოცია ჩემი მხრიდან თავშეკავებლობით, რომ ამ ადამიანებს საკმაოდ დიდი შრომა აქვს ჩადარებული.
მე ხლა დღეს სხვა არქეოლოგებს არ გავიხსენებ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვექნება შემდეგში ბატონ რევას პაპუაშვილზე და სხვა არქეოლოგებს, რომლებიც უშუალოდ ლერი არქეოლოგიაში მუშაობს, კოლხეთის არქეოლოგიაში, ლერი ჯიბლაძე და სხვებს ჩვენ შევეხებით, მისი ნაშრომები ყველა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, მაგრამ მინდა ამ ორ პიროვნებაზე დღეს შევჯერდე, ანუ შევჩერდე უпростоრად, ეს არის ოთარ ლორთქიფანიძე და გელა გამყრელიძე. ჩვენ ამის გამო მოვითხოვეთ სწორედ ამ ინფორმაციის საფუძველზე, რაც წარმოადგინა ოთარ ლორთქიფანიძემ და გელა გამყრელიძე. სხვებსაც აქვს აღნიშნული, რა თქმა უნდა, შლიმანის მოთხოვნის შესახებ ინფორმაცია მოცემული თავიანთ ნაშრომში. გავეცანით ამის გამო გვინდოდა გაგვეგვეს დეტალები სწორედ უშუალოდ პირველ წყაროდან. ამის გამო, როგორც გითხარით, მივიღეთ წერილები და ამ წერილებში აღმოჩნდა ძალიან საინტერესო ინფორმაცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რაზეც ახლა 2 წუთის წინ ბატონი ოთარ ლორთქიფანიძეს ჰქონდა თავის წიგნში დაფიქსირებული. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჰაინრიხ შლიმანს პირველი ცოლი ყავდა რუსი და მისგან ყავდა 3 შვილი. 1 ვაჟიშვილი და 2 ქალიშვილი. 1 ვაჟიშვილი, ესე იგი სერგეი შლიმანი, ცხოვრობდა ხან კიევში და ბოლო პერიოდებში, როგორც ჩანს, პეტერბურგში. აი კიევში 1882 წელს 20 სექტემბერს ულამაზესი კალიგრაფიით დაწერილი წერილი გაუგზავნა მამას. საერთოდ სერგეი შლიმანის წერილები ისეთი ლამაზი რუსული ხელითაა დაწერილი, რუსულ ენაზე ლამაზი ხელითაა დაწერილი, რომ საოცარია, რომ ვერ მოწყვიტავ თვალს ისეთი ლამაზი ხელწერა ქონია სერგეი შლიმანს, ანუ ჰაინრიხ შლიმანის ვაჟიშვილს. ის იყო, როგორც ჩანს, ადვოკატი და დიდი ხნის განმავლობაში სამსახურს ვერ შეუღლობდა პეტერბურგში. სხვა წერილებში მაინც და მაინც არ ჩანს, სწორედ ეს მიმოწერებია მამასა და სერგეის შორის, ჰაინრიხ შლიმანსა და სერგეი შლიმანს შორის. ამ პერიოდში ჰაინრიხ შლიმანი მოსკოვიდან, უпростоრად რუსეთის იმპერიიდან ფაქტობრივად გაძევებული, ანუ გაძევებული შეიძლება არ ვთქვათ, უпростоრად შემოსვლის უფლება არ ჰქონდა. მას ედავებოდნენ 2 საკითხში, პოლიტიკური და სამოქალაქო საკითხებში, თუმცა ეს ამ წერილებში ვერ გავარკვიეთ რა იყო მისი შეცდომები. ჰაინრიხ შლიმანს, რა თქმა უნდა, გათხრები უკვე დიდი ხნით ადრე უკვე ჩატარებული ჰქონდა ტროაში, მიკენში და მან საკმაოდ მნიშვნელოვანი არქეოლოგიური არტეფაქტები იპოვა. ამ შემთხვევაში მან მოახერხა, რომ ძირითადად თურქეთიდან გაეტანა გერმანიაში. ამიტომ შეიძლება მას რაღაც საკითხებში შტაბეშილებების გამო, სხვადასხვა შეხედულებების გამო შეიძლება მის საწინააღმდეგო შეხედულება ქონოდა. და ამ წერილებში ჩანს, რომ რუსეთში რაღაც ნაწილი ჯგუფი მას ეწინააღმდეგებოდა, თუმცა არ ვიცით ეს ვინ არია. სერგეი შლიმანი 1882 წლის 20 სექტემბერს, როგორც თქვით, მამამის წერს, რომ მე მუშაობ ძვირფასო მამა, შემოსაყვარელო მამა, ასეთი ტექსტით იწყება. მე წავიკითხავ ამ ტექსტს მთლიანად და ჯობია, რომ ორიგინალიდან ქართული თარგმანი წავიკითხო. ანუ ჰაინრიხ შლიმანს უკაცრავად სერგეი შლიმანი, ანუ ვაზიშვილი, რომელიც დაიბადა 1855 და გადაიცვალა 1951 წელს, ხოლო ჰაინრიხ შლიმანი დაიბადა 1822 წელს და გარდაიცვალა 1890 წელს. ჰაინრიხ შლიმანის ვაჟი სერგეი შლიმანის წერილი მამისადმი, სადაც იგი წერს თუ როგორ უნდა იმოქმედონ შემოვიდეს რუსეთის არქეოლოგიურ ზონებში და გათხრების ჩაატაროს და მიიღოს ნებართვა.
ამ წერილში 1882 წლის 20 სექტემბერში, რომელიც დაწერილი კიევში, ეს ტექსტი ასეთია: ჩემო ძვირფასო, საყვარელო მამა, შენი კარგი წერილი დათარიღებული 19 სექტემბრით მივიღე. გულითად მადლობას გიხდი, საყვარელო მამა, ჩემს ზანმთელობაზე ასეთი ზრუნისათვის. ამჟამად თავს თითქმის სრულიად ჯანსაღად გრძნობ. დაბა გოროხოვში ყოფნისას ძველი ავადმყოფობა კუჭნაწლავის კატარი ოდნავ განმიახლდა. თუმცა იქიდან წამოსვლის შემდეგ უკვე ლუცკში თავი უკვე ვიგრძენი. იმედი მაქვს მალე სრულიად გამოვჯამთელდები. კიევში ახლახან დაბრუნდი. უკვე მოვასწარი ივანოვის ნახვა და ბევრი ველაპარაკე მას შენს შესახებ. ივანოვი გვთავაზობს მოქმედების შემდეგ გეგმას, რომლის წყალობითაც იმედოვნებს, რომ განხორციელდება შენი რუსეთში დაბრუნების შესაძლებლობა. ბოლოს და ბოლოს შემოდგომაზე მე, როგორც გწერდი, ნებისმიერ შემთხვევაში მომიწევს სანქტ-პეტერბურგში ყოფნა პოლოვცებთან შესახვედრად. იქ ჩემი ყოფნის დროს კი ივანოვის აზრით უნდა გამოვცხადდეს საიმპერატორო არქეოლოგიური კომისიის თავმჯდომარესთან, ალექსანდრე ალექსიძე ვასილჩიკოვთან და შენი სახელით ვთხოვ მას დაგრდოს ნება აწარმოოს გათხრები რუსეთში. ამასთანავე ივანოვის აზრით შემიძლია ვასილჩიკოვს აუხსნა იმ დაბრკოლებების შესახებ, რომლებიც ხელს უშლის შენს რუსეთში დაბრუნებას. და თხოვო, ხო არ მიიჩნევს შესაძლებლად ხელი შეუწყოს ამ დაბრკოლებათა ამოფხვრას. ივანოვის აზრით შენთვის აუცილებელი იქნება ამისთვის ვასილჩიკოვის სახელზე დაწერო წერილი, თხოვნით, რომ ნება დააგდონ აწარმოო გათხრები კავკასიაში და ეს წერილი მე გადმომიგზავნე. ამგვარად ვასილჩიკოვთან შენგან გამოგზავნილი წერილით გამოვცხადდები. რუსეთში გათხრები წარმოების ნებართვის მიღება ხომ მხოლოდ აღნიშნული საიმპერატორო არქეოლოგიური კომისიის თავმჯდომარის მეშვეობითაა შესაძლებელი. შემდეგ ივანოვი ფიქრობს, რომ ურიგო არ იქნება თუ გამომიგზავნი შენ მიერ დაწერილ წიგნს, რათა ვასილჩიკოვს საჩუქრად გადავცე. გარდა ამისა, ივანოვს სურს მომცეს სარეკომენდაციო წერილი პროფესორ პომიალოვსკთან, რომელსაც შეუძლია მნიშვნელოვნად შეუწყოს ხელი იმას, რომ ვასილჩიკოვი თანაგრძნობითა და მონაწილეობით მოეკიდოს ჩემს თხოვნას. მე ჩემის მხრივ სრულიად ვიწონებ ივანოვის მიერ შემოთავაზებულ მოქმედებების გეგმას და ძალიან მადლობელი ვიქნები თუ გამომიგზავნი წერილს ვასილჩიკოვის სახელზე. მოუთმნელად დაველოდები შენგან ამბებს. გისურვებ ყოველივე საუკეთესოს, შენი ძლიერი მოყვარული ვაჟი სერგეი შლიმანი. და ამ წერილში მარცხენა არშიაზე ვერტიკალურად მინაწერია ჩემი მოკითხვა გადაეცის შენს მეუღლეს. ეს მეორე მეუღლე არის ბერძენი. უკვე სხვა ცოლი ყავდა. აი წერილი, რომელიც ვთარგმნეთ რუსულიდან, დაახლოებით ზუსტად ეს ტექსტია და ამ ტექსტში ირკვევა, რომ მას სურვილი აქვს შლიმანს ყოველ შემთხვევაში გათხაროს კავკასიაში. და ამის დაზუსტება ხდება ამ წერილში. შემდეგ სხვადასხვა რამდენიმე წერილი ნახეთ. ძირითადად წერილები, ესე იგი 1882 წლიდან 1882 წლის 20 სექტემბრიდან ფაქტობრივად ყოველი თვე წერილებს აგზავნიან ვაჟიშვილი თავის მამასთან და ეს წერილები რამდენიმეს გავეცანი, მაგრამ ეხლა მე მინდა წავიკითხო ის წერილი რის საფუძველზე მას ფაქტობრივად ამ შლიმანზე აქვს ჰაინრიხ შლიმანზე საუბარი, რომ მას ფაქტობრივად უარი ეთქვა კავკასიაში გათხრებზე. ახლა რუსული ტექსტი რუსეთის იმპერიის არქეოლოგიური კომისიის თავმჯდომარის ილია ანდრეევიჩ ვასილჩიკოვის რაპორტი. მინის ეს კოპია, სადაც პირდაპირ ნახსენები შლიმანის თხოვნა კოლხეთში გათხრების ნებართვის გაცემის თაობაზეა. წერილი დათარიღებული 1883 წლის 18 იანვარი.
ახლა ამ წერილის თარგმანს ავიკითხავ ქართულად, ისევ ჩვენი თარგმანია. ცნობილმა სიძველეთა მაძიებელმა, ყოველ შემთხვევაში ესე იგი როგორც ვიმეორი ილია ანდრევიჩ ვასილკოვის რაპორტია მინისტრისადმი და ამ წერილს წავიკითხავ ახლა. ცნობილმა სიძველეთა მაძიებელმა ჰაინრიხ შლიმანმა მომართა თხოვნით, რომ მისთვის ნება დაერთოთ არქეოლოგიური გათხრების ჩატარებაზე ამიერკავკასიაში, ჩვენს თიანშავიზღვისპირეთში. გათხრების ყველა ხარჯს ჰაინრიხ შლიმანი საკუთარ თავზე იღებს, ხოლო ყველაფერს, რასაც იპოვის სრული შემადგენლობით გადაცემს საიმპერატორო ერმიტას საკუთრებაში. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, პოლიტიკური და სამოქალაქო ხასიათის მიზეზები ბატონ შლიმანს არ აძლევს რუსეთში დაბრუნების უფლებას. ყოვლად მოწყალის უმაღლესი ნებართვისა და შეწყალების გარეშე. მიუხედავად ამისა, მოვალეობად მიმაჩნიეს თქვენს ბრწყინვალებას ვაცნობო შლიმანის მიერ წარმოდგენილი წინადადებების შესახებ. ჰაინრიხ შლიმანი ამჟამად ფართოდ ცნობილია ევროპაში. დიდი სახელი მქონია. მისმა გათხრებამ ჰისარლიკში, ძველი ტროას ტერიტორიაზე, რომლებიც ჩატარდა 1871-1873 წლებში, შემდეგ 1878-1879 წლებში და 1882 წლებში. აგრეთვე მიკენში, რომელიც ჩატარდა 1874-1876 წლებში. ითაკაზე ჩატარდა 1878 წელს გათხრები და ორქომენში ჩატარდა გათხრები 1891 წელს. აი ამდენ არქეოლოგიურ ადგილას მუშაობდა კიდევ ამის გარდა სხვაც არის და დავასახელებთ ქვემოთ. წინვალე შედეგები გამოიღო და სრულიად ნათელი მოფინა საბერძნეთის უძველეს წარსულს. აღმოჩენილი ნივთების აღწერები ტირინიში, რომელიც ჩატარდა 1874 წელს არქეოლოგიური გათხრები, მიკენი 1877-ში გამოქვეყნდა, ილიოსი 1891 წელს, ორქომენი 1891 წელს, რომლებიც თავად შლიმანის მიერ შედგენილი ეს მასალები კაცრი მეცნიერული თვალსაზრისით გარკვეულნაკლებობებს შეიცავს. ეჯგარეშ რომ პროფესორ შლიმანის წინადადებებზე თანხმობა საიმპერატორო ერმიტაჟისათვის მეტად სასარგებლო იქნებოდა. არქეოლოგიურმა კომისიამ, რომელიც ისედაც ფართო საქმიანობას ეწევა, როგორც რუსეთის შიგნით, ისე ჩრდილოეთ შავიზღვისპირეთში, შეზღუდული კაპიტალის პირობებში, სახსრებით დახარჯოს შედარებით ბევრად ნაკლებად პრესტიჟულ სამხრეთ ამიერკავკასიურ მხარეში. სამხრეთ კავკასიაზე საუბარი, საქართველოში. პროფესორ შლიმანს იქ იზიდავს ძველი საბერძნეთისა და უძველესი კოლხეთის მჭიდრო კავშირი. ხოლო არქეოლოგიურ კომისიას კაპიტალი მრავალი წლის სამუშაოდ ეყოფა ისტორიულად უფრო სხვა მკაფიოდ განსაზღვრულ ადგილებში. ფიქრობ, რომ თუ კი გაჩნდება შესაძლებლობა ბატონი შლიმანის რუსეთში დაბრუნების ნებართვის გაცემისა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნეს უარყოფილი მისი მომგებიანი წინადადება. მის მიერ ჩატარებულმა გათხრებმა შესაძლოა საიმპერატორო ერმიტაჟი მეტად ფასეული შენაძენებით გაამდიდროს და ამასთანავე ნათელი მოჰფინოს ბევრ ბუნდოვან ისტორიულ შეკითხვებს. თუ პირიქით პროფესორ შლიმანის გათხრები უშედეგო აღმოჩნდება, ეს მომავალში არქეოლოგიური კომისიისათვის მეტად სასარგებლო იქნება. ორივე შემთხვევისთვის, ყოველ შემთხვევაში ორივე შემთხვევაში ეს საქმე სარგებელს მოუტანს ხაზინას, ისე როგორც ხაზინას დამატებით ხარჯებს არ დააკისრებს. ესე იგი, თქვენ წაგიკითხეთ რუსეთის იმპერიის არქეოლოგიური კომისიის თავმჯდომარის ილია ანდრევიჩის ვასილჩიკოვის რაპორტი მინისტრს კოპია, სადაც პირდაპირ ანახსენები შლიმანის თხოვნა კოლხეთში გათხრების ნებართვის გაცემის თაობაზე, წერილი როგორც გითხარით დათარიღებულია 1893 წლის 18 იანვრით. შემდეგში წერილებში ირკვევა შლიმანის
ვაჟიშვილის წერილში, რომ განიცდის ძალიან ძლიერად, რომ მამას უფლება არ დართეს შემოსულიყო რუსეთის ტერიტორიაზე. აი ეს არის ისტორიაში და რას ითხოვდა ჩვენ დაახლოებით ვიცით. შლიმანი ითხოვდა, როგორც მოვყევით ჩვენ რამდენიმე წუთისლი ჰომეროსის ილიადა და ოდისეას გარშემო, ასევე ჰესიოდეს თეოგონიის შესახებ მრავალი ღმერთები, განსაკუთრებით ფაზისია საუბარი. არგონავტიკა, როგორც ცნობილია ნაპოლეონის როდოსელის და მისი მასწავლებლის ცალკე ნაშრომია კიდევ. კალიმაქეს, აი და სხვა მრავალი ბერძნული ლათინური ლიტერატურის მიხედვით ის ხდებოდა თავისი ინტუიტიური აზროვნებით, სად უნდა იყოს აიეტის სასახლე. სხვათა შორის უნდა გიამბოთ ერთი რამ, როგორ მოხდა შლიმანისა და ევანსის ერთმანეთთან დაკავშირება. ევანსი მოგეხსენებათ, ეს იყო არქეოლოგი პროფესიით, ოქსფორდში მუშაობდა, მამამისიც ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი იყო, თუმცა მათ რაღაც გაუკებრობა ჰქონდათ, როგორც ჩანს ოქსფორდის უნივერსიტეტში. ამას ახლა არ გავშლით. ოქსფორდის უნივერსიტეტმა გადაწყვიტა, რომ ხარი დაეჭირა რაღაცა ნაწილის სახით ევანსისათვის, რომ ევანს წინადადება ჰქონდა ძველი არქეოლოგიური ადგილების ქათხრის თაობაზე. სანამ გარდაიცვლებოდა შლიმანი, როგორც ვთქვით, გარდაიცვალა 1890 წელს. ადრეულ პერიოდებში წერილებში ჩანს აქ შლიმანს გაუგზავნა წერილი არქეოლოგმა ევანსმა, სერ არტურ ევანსმა ინგლისელმა, ამ წერილში და სხვა პირად კონტაქტის შემდეგ შლიმანი უხსნიდა, ასე ჩანს, ევანს რა მნიშვნელოვანი ცენტრი არის კრეტაზე კნოსოსი. თუმცა შლიმანმა ეს ოცნება ვერ აღისრულა, ვერ მოახერხა იმდენი არქეოლოგიური ადგილები გათხარა და ფაქტობრივად ასე გამოდის, რომ მისი ოცნება გადააბარა ევანს. და თქვენთვის ცნობილია, რომ თურქეთს დიდი ხნის განმავლობაში ეკავა კუნძული კრეტა და 1900 წელს დაახლოებით განთავისუფლდა. და ამ ცოტა მოგვიანე პერიოდებშიც იყო პრობლემა, მაგრამ ევანს საშუალება მიეცა, რომ შეეძინა ჰერაკლიონის პორტქალაქი, რომელიც არის მთავარი ქალაქი კრეტაზე, მის მახლობლად 5 კილომეტრია დაახლოებით, ფაქტობრივად ძალიან ახლოს არის ქალაქთან, მდებარე სოფელ კნოსოში გათხრების წარმოება მან მოიპოვა, შეიძინა ეს მიწა, ბერძენი გლეხისგან ძალიან დიდი პრობლემები ჰქონდა მას შეძენის პროცესში. გადაიხადა საკმაოდ დიდი ფული მაგ პერიოდში და გათხრები აწარმოა. 1900 წელს აღმოაჩინა, უკვე აღარ არის ცოცხალი შლიმანი, 10 წლით უკვე გარდაცვლილია, 10 წლის წინ აღმოაჩინა კნოსოსის სასახლე. დაახლოებით 25,000 კვადრატულ მეტრზე გადაჭიმული. და ამაზე ჩვენ წინა გადაცემებში ვსაუბრობდი და ახლა ამას დეტალურად არ განვიხილავ. მეორე ოცნება შლიმანს ქონია კოლხეთის გათხრა, აიეტის სასახლის გათხრა. რა ჩვენ წერილებიდან ვიცით შლიმანის და ვაჟიშვილის შორის წერილებიდან ჩანს. აი საოცარი ის არის, რომ რამდენად უნდა კონდეს ინტუიცია ადამიანს განვითარებული, რომ არ ყოფილა იმ ტერიტორიაზე, მაგრამ მას ჩვენ როგორც ვიცით, ქონდა გეგმა, ანუ დახაზული გეგმა, სად მდებარეობდა აიეტის სასახლე. მე ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამას მთელი იმითი გულწრფელობით გეუბნებით, იმიტომ რომ ამ წერილებში სწორედ ეს გრძნობა ჩადებული, რომ ძალიან ადამიანური გაგებით ეს კაცი ძალიან განსხვავებული
პიროვნება ჩანს განსხვავებული, იმიტომ რომ ძალიან ღრმად ხედავს ისეთ ნაწილს, რაც ჩვეულებრივ პროფესიონალ შეიძლება ეს არ კონდეს, იმიტომ რომ პროფესიული სიზუსტე ხელს უშლიდეს და მას ეს პრობლემა არ აქვს, თავისუფლება აქვს პროფესიული გაგებიდან გამომდინარე და ის ძალიან თამამია რიგ მოსაზრებების გამოთქვაში და აქ მას აქვს ეს გეგმა შემუშავებული, სწორედ სად უნდა იყოს აიეტის სასახლე. Აი ეს ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საერთოდ ისტორიისათვის, იმიტომ რომ ის რაც ძველ ბერძნულ ლიტერატურაში მოცემულია ქუთაისზე, დღევანდელი ქუთაისი ეს რომ ვთქვათ, ეს რომელიც ძალიან არის თელის ძველი ლიტერატურის თავარი ადგილი, თავარი სცენა, ასე რომ ვთქვათ, ეს არის ქუთაისი. ქუთაისი აიეტის სასახლე. ყოველ შემთხვევაში ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამ წერილების წაკითხვის შედეგად მეც რაღაცას ვფიქრობ, რომ სად უნდა მდებარეობდეს ჩემი მოსაზრებაც მეც მაქვს და ჩვენ ბოლო პერიოდში გადავწყვიტეთ, რომ ბევრი სხვადასხვა სამეცნიერო ნაშრომები, რომელიც არის დაკავშირებული საქართველოში არქეოლოგიურ ადგილებთან, ბევრი წიგნებია დაწერილი. ფაქტობრივად მე ძალიან სკრუპულოზურად ვეცნობი ყველა ქართველი არქეოლოგის ნაშრომებს, ახლა ძირითადად ძველი პერიოდისას, ახლა თანამედროვე პერიოდებს იმდენად ვერ უთმობ დროს, ანუ მე ვფიქრობ, რომ აქეთ ქრისტიანულ პერიოდის ნაკლებად, მაგრამ ძველი პერიოდისას საკმაოდ ყველა ლიტერატურას კითხულობ და ფაქტობრივად რომ თქვა, ერთგვარად კარგად ინფორმირებული ვარ და შესაბამისად წარმოდგენა მაქვს ქართველი არქეოლოგების შრომებზე. ახლა ეს ინფორმაცია, რომელზეც ჩვენ გესაუბრეთ, ყოველ შემთხვევაში, ეს არის ძალიან საინტერესო. ამასთან არის დაკავშირებული ფაქტობრივად თუ ეს ადგილი, არქეოლოგიური ადგილი იქნა მოძიებული, ეს არის დიდი აღმოჩენა. მე ვფიქრობ, იქნება უпроსტად 21 საუკუნეში. აი, ვინ მიცემს უფალი იმ საჩუქარს, ვის მიცემს უпроსტად უფალი იმ საჩუქარს, რომ მიახვედროს არქეოლოგმა და ეს ამბავი ყოველ შემთხვევაში რეალობად აქციოს. ეს იქნება საოცრება. მე ვფიქრობ, რომ შლიმანის ეს იდეა ფიქსი, ასე რომ ვთქვათ, დღესაც ცოცხალია. მისი შემართება ცოცხალია იმ მხრივ, რომ ბევრ ქართველ მეცნიერს, განსაკუთრებით თქვი ოთარ ლორთქიბანიძეს და კელა გამყრეძეს და სხვა ქართველ მეცნიერებს, ძალიან ბევრია ჩვენი ქართველი მეცნიერი, რომლებიც ამ საკითხზე ფიქრობდნენ. ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა მე აქ ამოვწერე, ასე რომ ვთქვათ, ოთარ ლორთქიბანიძის ნაშრომიდან ესეთი ციტატა საბჭოთა კავშირის სპეცებათა აკადემიის არქეოლოგიის ინსტიტუტის ლენინგრადის განყოფილების არქივში დაცული ერთი წერილიდან ირკვევა. ეს წერილი მე გაგაცანი თქვენ ახლა რამდენიმე წუთის წინ ჰაინრიხ შლიმანს აქ აი ეს ციტატა, რომელიც თავად უნახავს ოთარ ლორთქიბანიძეს, იზიდავდა ძველი საბერძნეთისა და კოლხეთის მჭიდრო ურთიერთობა. ამიზნით მას აქ გათხრებით ჩატარების ნებართვაც კი უთხოვია მეფის რუსეთის მთავრობისათვის ეს ჩანაწერი გვაქვს. ნუ ყოველ შემთხვევაში არქეოლოგიის ნაშრომში, სადაც ოთარ ლორთქიბანიძე და მიქელაძე ერთობლივად წერენ მასალები ბათუმის რაიონის არქეოლოგიური შესწავლისათვის, ეს წარდგენილია გიორგ ჩიტაიას მიერ, აკადემიის წევრ კორესპონდენტის გიორგი ჩიტაიას მიერ, ეს ნაშრომი ოთარ ლორთქიბანიძისა და მიქელაძის, თემურ მიქელაძისა 1959 წელს და ეს იბეჭდება საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის მოამბეში. აი ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ბევრი არქეოლოგისტვის და საერთოდ მაღალი დონის არქეოლოგ და პროფესიონალებისთვის ეს ცნობილია, მაგრამ ის არის, რომ ჩანს, რომ გეგმა ქონდა შლიმანს, სად მდებარეობდა აიეტის სასახლე. აიეტის სასახლე, როგორც ვთქვით, არგონავტიკაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილია და საერთოდ ეს ქუთაია ძალიან მნიშვნელოვანი ტოპონიმია.
მისი სახელის მქონე ქალაქი სხვაგანაც მდებარეობს. ეს არის ქართველური ტომები, რომ გადასახდებოდნენ, რომ მიგრაცია იწყებოდა, თან ეს ტოპონიმი, თან ეს ქალაქის სახელწოდებები თან მიქონდათ და ისინი თავად არ ქმნიდნენ. ასეთი სამი კუტაისი ცნობილია ჩვენთვის კუტაია. წერილობით წყაროებში, ბერძნულად, ბ-კლასის ხაზოვანი დამწერლობაში წარმოდგენილი თიხის ფირფიტები. ეს ჩვენ წინა გადაცემებში ვთქვით. აღმოსავლეთ თურქეთის ტერიტორია ეს ნაკლებად უფრო, მაგრამ არგონავტიკის მიხედვით დასავლეთ თურქეთის ტერიტორიაზე ცნობილია. ესე იგი კუტაია დღესაც არის თურქეთში ამ სახელწოდების მქონე ქალაქი. მისი დაღმართულია დიდი მაღალი მთები, რომელსაც მაკრიალი ჰქვია. ბერძნულ წყაროების მიხედვით. მაკრიალი ეს იგივე მეგრელთა სატურნოს სახელის აღნიშნულია. ამ მთაზე ავიდნენ არგონავტები, ესე იგი იასონი და მისი წარმომადგენლები, დაახლოებით ზოგი ავტორის მიხედვით 50 შეიძლება ყოფილიყო არგონავტები, ხო? ანუ არგონავტიკაში მონაწილე საზოგადოება, მოდით ასე ვთქვათ, და ისინი ავიდნენ ამ მთაზე, ესე იგი არგონავტიკაში ცნობილია ხო უბრალოდ მარტივად ყვები ვაზისგან გამოთალეს ღია კიბელეს გამოსახულება, ანუ დედა ღმერთის რომ ესე იგი ილოცეს ამის სახელზე და გადახედეს ტროას, შეხედეს ყოველ შემთხვევაში იქიდან ჩანდა კიდევ დღევანდელი გაგებით რომ ვთქვათ კონსტანტინოპოლის იქითაც სივრცე დასავლეთი ევროპის ნაწილი, ანუ ევროპული ნაწილზეა საუბარი, ეს აღწერილია დაახლოებით. მესამე კუტაია კი ბ-კლასის ხაზოვანი წარწერების მიხედვით და უკვე ჩვენ მიერ გაშიფრული A-კლასის ხაზოვანი წარწერების მიხედვით ხდება კუნძულ კრეტაზე. დიახ, კუნძულ კრეტაზე კუტაია სხვადასხვა მეცნიერს სხვადასხვანაირად მიაჩნდა, მაგრამ ზოგი ხანიას ასახელებს ქალაქ, დღევანდელი ქალაქი ხანია, მაგრამ მე მგონი ეს არ არის ასე. კუტაია დღევანდელი ჰერაკლიონის სპორტქალაქის დასავლეთ ნაწილში მდებარეობს და ფაქტობრივად რამდენჯერმე ჩვენ 5 სამეცნიერო ექსპედიცია ვაწარმოეთ, ყოველ შემთხვევაში მონაწილეობა მივიღეთ ამ მიმართულებით კუნძულ კრეტაზე და ახლა დაწვრილებით ამ საკითხზე არ მინდა ვისაუბრო, მაგრამ უკვე ვხედავ დაახლოებით რა ადგილას უნდა ყოფილიყო ეს პატარა დასახლება კუტაია, რომელიც ბ-ხაზოვანში და უფრო ადრე A-კლასის ხაზოვან წარწერებში ხდება. ამ წარწერებში ძირითადად ჩანს, რომ წყემს ყავს ცხვარი, ცხვრისფარა და მას მწყესავს ყოველ შემთხვევაში ეს ადგილი მე უკვე დაახლოებით ვიცი მდებარეობა კუნძულ კრეტაზე. ახლა დავუბრუნდეთ შლიმანს. სწორედ შლიმანის ეს ხედვა მრავალშრიანი ის ხედავდა ძველი მსოფლიო ისტორიის ეკონომიკურ სავაჭრო ურთიერთობებს კოლხეთსა და ხმელთაშუა ზღვის ქვეყნებთან, განსაკუთრებით კუნძულ კრეტაზე და ჩვენ ვიცით რამდენიმე ინფორმაცია წარმოვადგინეთ კუნძულ კრეტისა და კოლხეთს შორის კავშირი. აი ტექსტების მიხედვით, ყოველ შემთხვევაში მან არ იცის, შლიმანმა არ იცის, რომ A-კლასის ხაზოვანი და B-კლასის ხაზოვანი წარწერები ეს უკვე გვიან აღმოაჩინა 10 წლის შემდეგ, ჰაინრიხ შლიმანის გარდაცვალების შემდეგ სერატურ ევანსმა. აი ეს ისტორია ფაქტობრივად ეს დოკუმენტები მითურ საბურველს ესე იგი მთლიანად აცლის და რეალურ ობიექტურ სიტუაციას გვიხატავს. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესე იგი არგონავტების მითი ეს რაღაც ისტორიულ პროცესთან იყო დაკავშირებული. მე აქვე მინდა გავიხსენო აკადემიკოს ჯიქიას მოსაზრება. მან ერთ-ერთ გამოსვლაში, რომელიც ეს სიტყვა შემდეგში გამყრეძე ივანოვმა თავიანთ წიგნში შეიტანეს, შემდეგში ახსნა აკაკი ურუშაძემ, ასევე შალვა ნუცუბიძემ, რა მოსაზრებაზეა საუბარი
სერგი ჯიქიას, აკადემიკოს სერგი ჯიქიას მოსაზრებაზე ვსაუბრობ. სერგი ჯიქიამ დასვა ასეთი შეკითხვა. რას ნიშნავს არგონავტიკა? მან დაყო არგო ეს ლინგვისტურად დაყო ნავტიკა. ესე იგი ნავის სიტყვა ეს არის ქართულში იგივე სიტყვა ეს ბერძნული დამშემოსული სიტყვა, ანუ ნაოსნობა, ნავტიკა, ხოლო არგო რას ნიშნავს? მან ასეთი მოსაზრება მოიტანა, მან თქვა, რომ რა არის კოსმონავტიკა? ანუ კოსმოსში მოგზაურობა. აი დაახლოებით ასეთი. არგონავტიკა სერგი ჯიქიამ თქვა, რომ არგოში მოგზაურობას ნიშნავს. რა არის არგო? საერთოდ ეს სიტყვა არგო ბერძნულში ქალაქებს ქვია, სწრაფს ნიშნავს, თეთრს ნიშნავს და ბევრი სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს და ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ამას ღრმად არ ჩავყვებით, მაგრამ მთავარი აზრი ის არის, რომ არგოში მოგზაურობა. არგო რა არის? ახლა გემსაც არგო ერქვა, როგორც იცით არგონავტებიდან, არგონავტების მითიდან. არგო არის ესე იგი ლინგვისტური კანონზომიერებით ჩვენ დღეს ვიცით ეგრისი. ეგრი არის სი ეგ ისი. ანუ ეგრ და ის. მისი შესატყვისი ესე ქართული ვარიანტი ისა მეგრულში არის ქართული აი მაგათად ერთი ყოველი ქართულში ძირითადად მეგრულად არის. ანუ ერთი ართია. ამ კანონზომიერების შესატყვისი ხმოვნებისა ეს რომ შესაბამება ამ თვალსაზრისით ახლა უნდა აღვადგინოთ ის სიტყვა რას ნიშნავს არგო, ხო? ეგრისი არის ზუსტი შესატყვისი მეგრულად არგიში. ანუ არგისი. ანუ არგო. ეს არის მეგრელთა სატომო სახელის ფუძე. სადაც უნდა მოვიდეს ეს არგონავტები. აი ეს ახსნა სერგი ჯიქიამ და მე მგონი ეს ძალიან საინტერესო ლინგვისტური მიხვედრა, ძალიან კანონზომიერი და ზუსტი მეცნიერული ახსნა, რომელსაც ეთანხმება რა თქმა უნდა გამყრელიძე ივანოვი, თქვით აკაკი ურუშაძე, შალვან მოცუბიძე და სხვა მრავალი მეცნიერები, რომელიც მე მინახავს თავიანთ წიგნებში აღნიშნავენ. აი სწორედ ეს სიტყვა არგ ძალიან ბევრჯერ ტრიალებს ბერძნულ ლიტერატურაში ძირი ამ სიტყვას. ამიტომ შლიმანს ძალიან აწუხებდა ეს ამბავი, რომ მას სად უნდა ეპოვა ძველი ქალაქი აია. არ არსებობს ევროპული რუკები ძველი მე-15-მე-14 საუკუნეში, სადაც აია არ იყოს აღნიშნული. კოლხეთი, მაგრამ ზუსტი მდებარეობა ჩვენ არ ვიცით ახლა ეს ნოქალაქებია, შეიძლება ქუთაისია, ჯერ ქუთაისი, მერე ნოქალაქები, ანუ ზოგჯერ ქონდა ამ ბევრი სიტუაცია ხდებოდა, რომ როცა მტერი შემოესეოდა, ცენტრალურ ქალაქები ხანიკით გადადიოდა, ამიტომ ქუთაისიდან შეიძლება ზოგჯერ ნოქალაქებშიც იყო გადასული და ამისი აზრის საშუალება ჩვენ გვაქვს. იმიტომ რომ მე-12-მე-13 საუკუნეში წელწადაღრის ნოქალაქებში არის არქეოლოგიური ნიშნები აღმოჩენილი და დავით ლომიტაშვილს დიდი მადლობა უნდა უთხრათ, რომ ბამ ბევრი რამ გააკეთა ძალიან მაღალ დონეზე არქეოლოგიური კვლევები ნოქალაქებში. ბატონ ლომიტაშვილთან ცალკე გვექნება ყოველ შემთხვევაში ამ თემებზე საუბარი მისი სამეცნიერო თემებს მე შემდეგშიც გავშლით. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევე შლიმანისა და ევანსის ოცნებას. ოცნება იმისა, რომ კნოსოსის და არის ქალაქი, ესე იგი ეს არის პასიფაეს ქალაქი, აიეტის დის ქალაქი უკვე აღმოჩენილი იქნა 1900 წელს, ხოლო თავარი ქალაქი მეფისა, კოლხეთის მეფისა, აიეტის ქალაქი დღემდე არ არის აღმოჩენილი. და ამ თემაზე სწორედ 1895 წელს დაახლოებით ამ პერიოდებში ჩვენ ზუსტ
წერილებს შემდეგშიც გაგაცნობთ, დღეს ეს არ ქონდა დაგეგმილი. საუბრობენ ისინი სწორედ ამ თემაზე, რომ როგორ შესაძლებელია მოლაპარაკება მოხდეს რუსეთთან. ეს შესაძლებლობა არ გახორციელდა, როგორც თქვით, შემდეგში 1900 წლის შემდეგ 1917-ში მე უკვე რუსეთში რევოლუცია მოხდა და ფაქტობრივად ჩაიკეტა. ამიტომ საქართველოში არქეოლოგიური კვლევები უფრო შეიზღუდა, ეს უკვე კონტროლი ხდებოდა მაშინდელი ჯერ რუსეთის საიმპერატო სისტემის მიერ არქეოლოგიური კომისიის მიერ და შემდეგში უკვე რუსეთის საბჭოთა რუსეთის მიერ. ნუ ეხლა ეს საკითხები ჩვენთვის არ არის ძალიან ასე ღრმად გასაშლელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს საკითხი არ იქნა გადაწყვეტილი და არ გვაქვს. ბევრი ტყვის ჯობიაო რომ არ გაეთხარო, მაგრამ ახლა რომ წარმოვიდგინოთ საქართველოს ისტორიისთვის ეს ნაწილები ჩვენ ნაწილობრივად ვერ აღვადგინეთ. ნუ რაღაც ნაწილით შეიძლება აღდგეს ბევრი დეტალები, მაგრამ ახლა ამ ეტაპზე ასე არ გვაქვს, მაგრამ ეს არქეოლოგიური გათხრები რომ ყოფილიყო დიდი ხნის წინ, უკვე მე-19 საუკუნის ბოლოს უკვე საქართველოს შესახებ ბევრ ქვეყანას წარმოდგენები ექნებოდა და წარმოდგენა ექნებოდა კოლხეთზე და იბერიაზე. რა თქმა უნდა, სამეცნიერო წრეებში ეს საკმაოდ კარგად არის ცნობილი ვანის გათხრები და მრავალი სხვა, მაგრამ მე ვლაპარაკობ თავარ ღერძზე, რომელიც გამოკვეთილია ბერძნულ მითებში. თქვენ იცით, რომ სამი მიმართულების მითები ვიცით და ერთ-ერთი არის უმთავრესი ბერძნულ მითებში, მითოსურ სამყაროში არგონავტიკა და არგონავტიკაში სწორედ თავარი არის ქალაქი კუტაია, აიეტის სასახლე და ის მრავალი, რომელიც რა თქმა უნდა ლიტერატურულ ნაწარმოებში პოეტს შეიძლება ბევრი რამ დაემატებინა, მაგრამ ძირითადი ფაბულა მას ორიგინალიდან შეიძლება ქონოდა გადმოცემით მიღებული. რა თქმა უნდა, ჰომეროს დიდი ხანი აშორებს დაახლოებით 500 წელი, ან 530 წელი, ან 530 წლიწნანდელი ამბები უნდა აღეწერა ჰომეროს, მაგრამ ეს ინფორმაცია ხო წერილობით არ ქონდა, ზეპირმეტყველებით შეიძლებოდა მას მიეღო, ამიტომ მან ფაბულა ძირითადი ისტორიული ფაქტებისა გამოიყენა და შემდეგში უკვე ლიტერატურულად შეფუთა. მაგრამ აი ამას ხედავდა შლიმანი, სად არის რეალობა და დაინახა რეალობა ტროასი, მიკენის და სხვა მრავალი ადგილების მდებარეობის შესახებ. და ის ხედავდა კნოსოს და ხედავდა აიეტის სასახლის მდებარეობას. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს პრობლემა ამასთან ერთად არის ფაზისის მდებარეობა, რომელიც ერთად წარმოვჭერით ახლა. და ფაზისის მდებარეობის შესახებ ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში, რომელიც ჩვენ მოგვაწოდა პირველ რიგში ინფორმაცია გაგვაცნო არქეოლოგმა ვახტანგ ჯაფარიძემ, ეს იყო დიბუას ჩანახატი. დიბუას ჩანახატის მიხედვით კვადრატული ფორმის ფოთთან ახლოს, ან დღევანდელი აეროპორტის მიმდებარე სივრცეში არის რომაული პერიოდის საგუშაგო კოშკი, თუ რა ვიცი, 4 კვადრატულია და 4 ადგილას არის მოცემული კოშკი. ნუ მოკლედ ამაზე ჩვენ შემდეგში გვექნება ციხესიმაგრე, ასე შეიძლება ვთქვათ. ნუ ყოველ შემთხვევაში არიანეს რაც ქონდა აღწერილი, აი ეს სავარაუდოდ ეს ადგილი არიანეს თავის მოგზაურობაში აღწერილი აქვს ფოთთან ახლოს, ანუ დღევანდელი ფოთთან ახლოს, აი ეს ციხესიმაგრემ იპოვა დიბუა და ეს არის ჩანახატი და გვაქვს ეს წიგნებში და როგორც გითხარით ბატონმა ოთარ ჯაფარიძემ მიგვითითა ეს ადგილი და ჩვენ შემდეგში შევისწავლეთ ეს დეტალები. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ კეჭაღმაძის ნაშრომი, სწორედ არიანეს წიგნის თარგმანია და იქ არის აღწერილი სწორედ ეს ციხესიმაგრე.
მოკლედ ფაქტობრივად ფაზისი რიონი ეს არის ძველი მსოფლიოს უმნიშვნელოვანესი ადგილი რომლის ძიებას შლიმანი ევანსი და სხვა არქეოლოგები რა თქმა უნდა საქართველოში ბევრი არქეოლოგი იყო ამ მიმართულებით მომუშავე და ამ ოცნებაში დარჩა ეს საქმე განუხორციელებელი მე კიდევ ვიმეორებ რომ დადგება ის დრო როცა უფალი თავად საჩუქარს გადაცემს ორ შემთხვევაში რომელიღაც არქეოლოგს და ეს გათხრები შესაძლებელი გახდება საოცარია როცა ჩვენ ვეცნობით ამ ძველ წერილებს ისეთი დამოკიდებულება თემის მიმართ საკითხის მიმართ ფაქტობრივი დიდი სიყვარული ჩანს ეს ადამიანები რომელზეც ჩვენ საუბრობთ როგორც უცხოელ არქეოლოგებზე ისევე ქართველ არქეოლოგებზე საკმაოდ ბევრი ინფორმაცია მოიპოვეს და ინფორმაციის მოპოვებასთან ერთად ისინი დიდი სიყვარულით ეკიდებოდნენ ამ საკითხებს ესაა მეცნიერება სწორედ მეცნიერება იხსნის საქართველოს სხვა მე ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ამიტომ არის ფსალმუნში ნათქვამი ესეთი სიტყვა ვუგალობოთ ღმერთსა მეცნიერებით აი სხვა გზა მე ყოველ შემთხვევაში ქვეყნის აშენებისა მისი ისტორიის აღდგენისა რეკონსტრუქციისა მეცნიერების გარეშე მე არ მაქვს წარმოდგენა და არც ეს შესაძლებელი რომ მეცნიერების გარეშე იყოს მიღწეული აი სწორედ მე მინდოდა მეთქვა თქვენთვის რომ ფაზისის მდებარეობა ზუსტად არის მოცემული კლავდიუს პტოლემეოსის მეორე საუკუნის ჩანაწერში ყოველ შემთხვევაში ეს ჩანაწერი ბერძნულად არსებობს მის ჩანაწერის მიხედვით უბრალოდ წიგნი უკვე გამოცემულია ვატიკანშიც იყო ეს დაბეჭდილი და რამდენიმე სხვადასხვა გამომცემლობა მე-15, მე-16, მე-18 საუკუნეებში, მე-19 საუკუნეებში გამოსცეს და აქ არის სწორედ მათემატიკა საჭირო, რომ ფაზისის მდინარე და ქალაქ ფაზისი ასე წერია, მოცემულია რიცხვები, ანუ მდებარეობა კონკრეტულად რა ადგილი უნდა ქონოდა გეოგრაფიული მდებარეობაზე, გეოგრაფიული კოორდინატებზეა საუბარი და მითითებულია ეს გეოგრაფიული კოორდინატი სად მდებარეობს. უბრალოდ საჭიროა მათემატიკის ცოდნა, ანუ ბერძნული მათემატიკის ცოდნა, თქვენ მოგეხსენებათ ძველ ბერძნულად დაწერილი მათემატიკური ტექსტები ძირითადად რიცხვები აღინიშნება ბერძნულად, ამიტომ ეს თუ არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში მაგათა წერია ალფა და ბეტა ზემოთ ხაზი. ეს შესაბამისი რიცხვია ალფა პირველია ბ 2 და ასე შემდეგ. ახლა ამის ახსნას არ დავიწყებ. აი სწორედ გეოგრაფიული მდებარეობა ზუსტად ვიცით, ჩვენ რამდენიმე გადაცემით წინათ ვთქვით და შემდეგში შეგვიძლია ეს გავიმეოროთ. ანუ ფაქტობრივად დღევანდელი გრინვიჩის სისტემით გეოგრაფიული მდებარეობა 30 გრადუსით 32 ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ გადატანილი იქნა სხვა ადგილი და მაშინ ესე იგი პტოლემეოსის, კლავდიუს პტოლემეოსის მიერ ნული აღრიცხული იყო პორტუგალის დასავლეთ ნაწილში კუნძულებიდან აითვლებოდა, ახლა ზუსტად ამ დეტალებზე არ მინდა საუბარი, მაგრამ შემდეგში შეგვიძლია ვისაუბროთ. აიქიდან დაწყებული გრინვიჩსა და იმ კუნძულებს შორის განსხვავება დაახლოებით 30-32 გრადუსია. აი ამას თუ დაუმატებთ, ანუ მცირე არითმეტიკულ მოქმედებას თუ გავაკეთებთ, ფაზისის მდებარეობა მეორე საუკუნეში ახალი წელთაღრიცხვის ზუსტად ვიცით. ამიტომ არის ჩემო ძვირფასებო წიგნების კითხვა მარტო ისი არა, არამედ ზუსტად ინტერდისციპლინარული კვლევაა საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ გავიგოთ ძველი ავტორების ნაშრომები სწორად. დღეს აი თემით
შემოვიფარგლეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ესე იგი შლიმანისა და ევანსის წერილებზე გესაუბრეთ აიეტის სასახლის მდებარეობაზე, გესაუბრეთ ფაზისის ზუსტ ადგილმდებარეობაზე. ჩვენ კიდევ გვაქვს შემდეგ გადაცემაში სასაუბრო, რომ ზუსტად სამდებარეობდა ფაზისის აკადემია. თუმცა ამაზე ჯერჯერობით წერილობით წყაროები არაფერს არ გვეუბნება. დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ეს თემები შემდეგ გავშალოთ გადაცემებში. კარგად ბრძანდებოდეთ, ბედნიერად, გამარჯვებულად ქართველებო.